Adusit what Vatan Hmebi, Isav Arapopularuli Azriundautqua, Chemi Azrit, Am or Reactis, Ertment Tantak of Shireba, Araris Sori, Radgan, Isum Tsawasi problem, Aromeli Sahansi Pasudgas, the Kuyam Tsotsawi, Okupatia, Schwatema, Ariana Damiana Bikuranashi, Visat Shades Lebat, Suhat Schwadas was Akitri, Mat Shoris. მოხშირებული, მაგალითად, ძალადობის ფაქტები და თუნდაც მათ აღქმაში ეს ფაქტები გამოწვეულია არალეგალი უცხოელების მიერ. Თუ ესეთი განცდა არსებობს ამ ადამიანებს, ისევე როგორც მე თქვენ, კანონის ჩარჩოებში, კანონის ფარგლებში ამ აზრის გამოხატვის უფლება აქვთ. Ანუ ეს მარში მე მგონი იყო ლეგიტიმური, ხო? Აი რაღაცა არ მომწონს ამის ესე დაყენება, რომ ჩვენ რადგან არ ვეთანხმებით, აი ზუსტად ამაზე კი პრიორიტეტებზე ეს არ უნდა გაიმართოს და ის არ უნდა ხალხის რაოდენობაზე და იმაზე სად მიდგას და მერე ქულებს ვინ როგორ იწერს ხალხის რაოდენობა ხალხის რაოდენობა მარში ქართველთა მარში ყოფილა აქტუალური ყოფილა ხო ნახეთ რომ ყოფილა ნახეთ რეალური კონკრეტული ადამიანების ახლა შეზღუდული შესაძლებლობის ფონე ადამიანების პრობლემები არის უკიდურესად აქტუალური და მე როდესაც მეგობართან ერთად სადღაც მივდივარ იმ დღეს კაფეს მისაწვდომობა ქონდა და ტუალეტში აღარ ქონდა უკაცრავად ამ სიტყვისთვის აი იქამდე შეგიშვეს და იმის ციკით საჭირო ოთახით ვეღარ სარგებლობ ყველა სხვადასხვა რამე გვაწუხებს და ზოგს ემთხვევა ეს დარგი ერთი ქვეყანა გვაქვს და როდესაც ჯანსაღი არის ეს გამოწვევები ეს წუხილი მოდით რა რაც ლეგიტიმურია ხო დავაკეთოთ იყო აქ მაპატიეთ ძანეთ იქ ნინო ძალიან დიდი ბოდიში ჩვენზე უფროსები არის ჯერეს ერთი და ბატონ ლადოს უნდა რაღაც ითქვა მაგრამ ვღლიცინებთო და ვის ვეღლიცინებით ძალიან მაინტერესებს ჩვენ საკუთარ თავს რომ ვმართებთ